ნახოთ რა შემოთავაზება მისი მომავალში. მიესალმეთ ვინც კუთხეში ირაკლი ჟვანია. პრემიუმების ბოლო ჭუბი ირაკლი ჟვანია. იგი წარმოადგენს წითელ კუთხეს. მისი წონა არის 70 კილოგრამი, ასაკი 17 წლის. წარმოადგენს კლუბ ოდაბადეს და მისი მწვრთნელი გახლავთ ირაკლი პაპავა. მაშლაის 15-ზე ვიხილავთ 70 კილოგრამიან მებრძოლების ორთაბრძოლას. ნელ-ნელა იწევს მებრძოლების გამოცდილებას, წონას და ველოდებით უფრო მაგარ და მაგარ ორთაბრძოლას. წითელ კუთხეში გუგა ხარჩილავა. აჩეხება ირაკლი ჟვანიას მოწინააღმდეგეს. მისი სახელი და გვარი გახლავთ გუგა ხარჩილავა. მისი წონა არის 70 კილოგრამი, ის არის 17 წლის. წარმოადგენს საბრძოლო კლუბ ლაკადას, მისი მწვრთნელი კი გახლავთ ჯაბა ხარჩილავა. იგი გახლავთ წალენჯიხიდან და ვნახოთ როგორ დებიუტ შემოგთავაზებთ თავის მშობლიურ ქალაქში, თავის მშობლიურ გულშემატკივრებთან ერთად. ვინც კუთხეში წონა 70 კილოგრამი, ასაკი 17 წლის, კლუბი ოდაბადე, მწვრთნელი ირაკლი პაპავა, ქალაქი ჩხოროწყუ, ირაკლი ჟვანია. წითელ კუთხეში წონა 70 კილოგრამი, ასაკი 17 წლის, კლუბი ლაკადა, მწვრთნელი ჯაბა ხარჩილავა, ქალაქი წალენჯიხა. მიესალმეთ გუგა ხარჩილავა. ძალიან ბევრი გულშემატკივარი ყავს ახლა ხარჩილავას. ნახოთ ამას როგორ გამოიყენებს მის სასიკეთოდ. გავეცანით ორივე მებრძოლს. ირაკლი ჟვანიას აქვს სადებიუტო ორთაბრძოლა. ხარჩილავას რეკორდს კი რაც შეეხება 3 ერთზე, თუმცა დებიუტი აქვს ახლა მის მშობლიურ ქალაქში. და გახსნა, იხსნა ბრძოლა. საკმაოდ დაიწყეს ბიჭებმა ორთაბრძოლა. აგრესიულად გახსნეს. კარგი ლოუ-კიკი გაუტარა. ხარჩილავა ჯერჯერობით მეორე ნომრად მუშაობს. კარგად ყდება, საკმაოდ კარგად. ხოლო ჟვანია ნელ-ნელა უმცირებს დისტანციას და ცდილობს ახლოდან იმუშაოს. აი კარგი ჰუკები გაუტარა ახლა. კარგად მუშაობს. იგზნო ხარჩილავა მის დარტყმები. კლინჩი კარგად მუშაობს, მოხლებს. ნახოთ სანამ დგასტავენ ბიჭები ასეთ აქტიურ ტემპში. ელოდებიან მებრძოლები ერთმანეთს. მაინც პირველ რაუნდში არ რისკავენ ასე თუ ისე. კარგი დარტყმა გაუტარა ახლა ჟვანიამ, თუმცა საპასუხო დარტყმით უპასუხა შიდა ლოუ-კით ხარჩილავამ. ოთხიანი კომბინაცია ხარჩილავასგან. მუხლითაც დააბოლოვა. თუმცა იტან ჟვანია ამ დარტყმებს ელოდება. ის შემდეგაც ცდილობს გამოჭერითი კონჩეტევა განახორციელოს. გავიდა ახლა ჰედკიკიც ჟვანიასგან. ხარჩილავა კარგად ყდება მის პრესინგს მუხლით. აი ისე გაუტარა მუხლი. ზუსტად აი მუხლით. იგზნო ეს ყველაფერი ჟვანიამ.
ძლიერი ლოუკი ხარჩილავასგან. ისევ კარგად მუშაობს ჟვანია ჰედკიკებს. მიუხედავად მისი სიმაღლისა და წონისა, საკმაოდ მაღლა უტყავს ფეხებს. ჟვანიას გათვა ახლო დისტანციაზე. და ახლა კარგი ჩანაფიქრი ქონდა ჟვანიას, თუმცა არ გამოუვიდა. ახლო დისტანცია არის ამ დარტყმის შესასრულებლად. პროსტად ახლო დისტანცია ამ დარტყმის შესასრულებლად არ უარგა. კარგად გაუტარა ეხა ხელით. ჟვანია მოარტყა. ათი წამირჩება პირველი რაუნდის დასრულებამდე. აწუხებს ხარჩილავა მუხლებით. თუმცა ჟვანია ცდილობს მისი საფირმო დარტყმის გატარებას. ხარჩილავას თუმცა ჯერჯერობით მიზანს ვერ ახსოვს. ნახოთ მეორე რაუნდში რას შემოატრიალებენ მებრძოლები. მეორე რაუნდი წესით უფრო დაძაბული გველოდება. შეახეს ბიჭებმა შოთათვანები ერთმანეთს, დაიწყო მეორე რაუნდი. ნახოთ ჟვანია ისე პირველ ნომრად თუ გააგრძელებს მუშაობას. ძირითადი აქცენტი ახლა ხარჩილოვას ფეხებზე აქვს. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ უნდა გაანაწილონ ენერგია მებრძოლებმა. კარგად დახვდა ხარჩილავა ახლა ამ დარტყმებს. ძოლის მიმდინარეობა ჩემი აზრით შესაძლებელია ჟვანიას. პირველი რაუნდისგან განსხვავებით მისმა აქტიურობამ საგრძნობლად მოიკლო. უფრო გააქტიურდა ხარჩილავა. რამდენად ცდილობა მისი მუხლით, საკმაოდ კარგად გამოსდის ეს დარტყმა. კარგად მოდი ვთქვათ, რომ კარგად იყენებს დისტანციას ჟვანია და მეორე მუხლი გაუტარა თუ არ ვწდები ახლა ხარჩილავამ ჟვანიას. შეეტყოთ ბიჭებს დაღლილობა. შედარებით შემცირდა ბრძოლის ტემპი. ჟვანიას მეტი გააქტიურება მართებს. ისე აი კონტრ შეტევებს კარგი ხოსი გაუტარა ჟვანია. ხარჩილავა. კარგად უპასუხა ჟვანია მის დარტყმებს, აი ახლა უნდა მიყვეს. ერთ წუთზე ნაკლებია მეორე რაუნდის დასრულებამდე. ატარებს ხარჩილავა. დაატარა ახლა მეორე დარტყმა ხარჩილავამ. კიდევ ერთი ორიანი. არ უნდა გაჩერდეს ახლა ჟვანია, უნდა მიყვეს. არ უნდა აცადოს ამოსუნთქება. აი კარგ უკებს მუშაობს ჟვანია ახლო დისტანციიდან და შეუძლია რომ მიყვეს ამ ჯერ აქვს საკმარისი დრო რომ წაიღოს ეს რაუნდი თავის სასიკეთოდ. კიდევ ერთი უკიდა ნოკდაუნი. კარგად მუშაობდა უკეს, ამით შედეგი გამოიღო. ნახოთ ხარჩილავა როგორ დაბრუნდება ამ ოთაბრძოლაში. სუსტად მაგიტომ თქვი რომ ენერგია უნდა გაანაწილოს მებრძოლმა და დასაწყისში საკმაოდ ენერგიულად დაიწყო ხარჩილავამ, თუმცა გაგრძელდა მეორე რაუნდი, 10 წამია დარჩენილი. ნახოთ ამაწამს როგორ გამოიყენებს ჟვანია.
იმუშაოს მუხლები, თუმცა ჟვანიას ჰუკების თავის აშვება. მესამე რაუნდი გადაწყვეტ ყველაფერს. ასე თუ ისე ყველაფერი მაინც საფინალო რაუნდზია დამოკიდებული მეგობრებო. იწყება გადამწყვეტი მესამე რაუნდი. შევადარიგებებს აძლევს საჯე. ახლა უნდა ჩადონ მებრძოლებმა ყველაფერი თავისი ხასიათიდან დაწყებული შრომით დამთავრებული. ნახოთ ვინ წაიღებს ამ ბრძოლას. დაიწყო გადამწყვეტი მესამე რაუნდი. ჟვანია ისევ აქტიურ ტემპში აგრძელებს მუშაობას. ისე ჰუკებით უტევს. კუთხეში ყავს მწყვეული. უნდა გამოიყენოს ეს შანსი, მაგრამ შესანიშნავად გამოვიდა კომბინაციები ახლა ხარჩილავასგან გადაბმულად. თუმცა არ არის ისეთი ძლიერი დარტყმები, ნუ ეს მესამე რაუნდიდან გამომდინარეც ბუნებრივია დაღილობიდან. ჟვანია მის მომენტს ელოდება. იღებს ჟვანია დარტყმებს. რაოდენობით უფრო ნაკლებს მუშაობს, თუმცა დამოკიდებულ უფრო კონცენტრირებას ახდენს უდარზე, ძალაზე. აქ კაპი გადმოუვარდა ხარჩილავას. შეიძლება მებრძოლები ამოისუნთქონ, უფრო აქტიურ ტემპში დაიწყონ ოქაბრძოლა. საკმაოდ დაღლილი არის ხარჩილავა. და ახლა არგი დატყმაიყო ჟვანიასგან. არგი კროსი გაუტარა. მაგრამ ისე არგი კროსები ჟვანიასგან. ახლო დისტანციაში. იგზნო ხარჩილავა მეს დარტყმაც. იღებს დარტყმას ხარჩილავა ტანში. ხარჩილავას ძალიან შეიტყო დაღლილობა. აკარა ახლა ორიანი დარტყმა ჟვანიასგან ხარჩილავამ. არ უნდა გაუჩერდეს ეს ადგილზე, უნდა იმოძრაოს. ხარჩილავა წრეზე უნდა დადიოდეს სულ, მაგრამ ჟვანია აპრესინგებს. ხეში ხავს ახლა მიწვეული. კარგი კროსი გაუტარა. გააგრძელეს ბიჭებმა 10 წამია დარჩენილი. გააქტიურდა ხარჩილავა, კარგი კომბინაცია შემოგთავაზა. დასრულდა მესამე რაუნდი. ორივე მებრძოლმა უშეყავათო ოქაბრძოლა შემოგვიყვება. სპორტსმენები, დავამხნევოთ!
ნამდვილად დაცაბული ოთაბრძოლა უშვილად გავბატონებოდა ბატონო. ელიმების კარგი დასასრული იყო. ველოდებით საჭთა კოლეგიის გადაწყვეტილებას ჩვენი მაყურებელი დამეთანხმება, რომ ნამდვილად უკომპრომისო ბრძოლა იყო. მე არ ვიცი რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. გვერდით ამსაჯები, მაგრამ ამას დავიგებ სულ რამდენიმე წამში. ამ ბრძოლის მერე დაიწყება თავარი ქარდი, სადაც ვიხილავთ 5 უმაგრეს დაპირისპირებას. ხოლო დაველოდოთ ამ ბრძოლაში ვის მიანიჭეს ზადვართ შედეგების გამოსაცხადებლად. ყავს როგორც ჩანს გამარჯვებული. წარმოგიდგენთ ამ ბრძოლის გამარჯვებულს. ლურჯი კუთხე, ირაკლი ჟვანია. აიმარჯვა ირაკლი ჟვანიამ. როგორც ჩანს მისმა ნოკდაუნმა გადაწყვიტა ამ ჭუბის ბედი, ამას მას გამარჯვება მოუტანა.